საქართველოს მწვანე რუკაზე სულ მცირე სამი ადგილია, სადაც მიმდინარე სამუშაო მოქალაქეების პროტესტს იწვევს. ამ დრომდე სადავოა საყდრის ყაჩაღიანის უბნის კულტურული მნიშვნელობა. გარემოსდამცველები ამ საკითხის საბოლოო გარკვევას ითხოვენ და სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე საუბრობენ. პროტესტის მიზეზია ვაგის პარკში სასტუმროს მშენებლობა. პარტიზანი მებაღეები აგრეთვე მეოთხე თვეა კარვებში ცხოვრობენ და ამ ადგილს მორიგეობით დარაჯობენ. კიდევ ერთი ადგილი, რომელმაც გარემოსდამცველთა ყურადღება მიიპყრო, ბოტანიკური ბაღია. ქეთი ფარცხალაძე შეხვდა ადამიანებს, რომლებიც ამ მიმართულებით სახელმწიფო პოლიტიკას აპროტესტებენ. National Geographic-ის ფოტოგრაფი ახლა აქციას იღებს. საპროტესტო ბანაკს ოქროს საბადოს მახლობლად. გოგიტო ბუხაიძე ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც საყდრის ყარჩაღიანის უბანი მალულად გადაიღო. საზოგადოებრივი მოხელვარება სწორედ მისი კადრების გავრცელებით დაიწყო. ადგილი, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი სულ ცოტა ხნის წინ მოეხსნა, დღეს სახეცვლილია. მისი რეალური მნიშვნელობა ამ დრომდე სადავოა. გარემოსდამცველები ამ საკითხის საბოლოო გარკვევას ითხოვენ. გაურკვევლობის დროს კი პირველ რიგში სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე საუბრობენ. ყველა მთავრობა რაღაცას აფუჭებს. ესე იყო შევარდნაძის პერიოდში, დავით გარეთს ანადგურებდნენ. ესევე მოხდა ბაგრატის განადგურება წინა მთავრობის ხელში, აი რამის ლიფტები და მართლა მოცეკვავე ფონტანები მოინდომეს ამ უძველეს ძეგლზე და დღეს აგე მესამე მთავრობა აგრძელებს თავის წინამორბედების კვალს და იგივე საკეთებს. საყდრისმა თვითონ გამოაშკარავა სახელმწიფოს დამოკიდებულება ყველაფრისადმი და პირველ რიგში თავისი მოქალაქისადმი. ცდილობენ, რომ ჩვენ მოგცხონ ჩირკი, რომ ჩვენ ვიღაცისგან ვიმართებით, რომ ანუ ვითომ ჭირდებათ ესეთი თავისუფალი და მოაზროვნე და რეაგირებადი საზოგადოება, მაგრამ სინამდვილეში, როდესაც ასეთი წარმოიქმნება, ხო, იქმნება რაღაცა, იწება მასთან ბრძოლა. აქ კარვები ორი კვირის წინ გაშალეს, რითაც კულტურის სამინისტროს მიერ RMG გოლზე მუშაობისთვის გაცემულ ნებართვას აპროტესტებენ. მორიგეობენ, იცვლებიან და ბანაკის დაშლას მანამ არაპირებენ, ვიდრე კიდევ ერთი ექსპერტთა ჯგუფის საყდრის ყარჩაღიანის უბანს არ შეისწავლის. ზეცაც ისე პატარაა, ვარსკვლავებს დათვლი, რომ ღმერთიც ისე ყველგან არის, ვეღარ პოულობ. საყდრიში დღეს სტუდენტები ავიდნენ. არც მათ აქვთ ერთმნიშვნელოვანი პასუხი ყარჩაღიანის უბნის კულტურული ღირებულების შესახებ და აცხადებენ, რომ ამის გარკვევამდე ადგილზე სამუშაოები დაუშვებელია. 100% შეგვიძლია ვთქვა, რომ არც იქნება ამაზე სალსახა პასუხი, სანამ არ ჩატარდება ის კვლევა, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ. კვლევა, რომელიც გასცემს ყველა კითხვას პასუხს და იქნება, ეს იქნება ყველა მხარისთვის მოგებიანი. ვიდრე სტუმრები კოცონს უცხედან კარავში აქციის სხვა მონაწილეებს ვესაუბრებით. გარემოს დამცველი ნოდარტხელი გვიყვება, რა გავლენას ახდენს მადანის მოპოვება ბუნებაზე. მდინარე მაშავერას ხეობაში, ნიადაგებში, ბოსტნეულში, სასოფლო სამეურნეო კულტურებში ძიმე მეტალების რაოდენობა, ანუ ეს არის სპილენძი, კადმიუმი და თუთია, რამდენჯერმე აღემატება დასაშვებ კონცენტრაციას. პირდაპირ ჯანმრთელობაზე არის ეს საკითხები მიმართული. როგორც ადგილობრივი კიდრი, კიდე ერთ რამეს ვიტყვი რაოდე. მე ძალიან მაგრად მაინტერესებს ესევე ჩემი კულტურული მხარე. RMG-ს აქ მუშაობის უფლება აქვს, მაგრამ კომპანიაში აცხადებენ, რომ ამის მიუხედავად იმ ნაწილს, რომელიც საზოგადოებრივ ინტერესს იწვევს, ამ დრომდე არ შეხებიან. ჩვენი მიზანია, რომ ჩამოვიდნენ დამოუკიდებელი ექსპერტები, რომლებიც საბოლოო დასკვნას მოგცემენ ჩვენ, რომელსაც დაუჯერებს ნებისმიერი მხარე. კომპეტენტური ხალხის შესვლის და ადგილზე შესწავლის გადაწყვეტილება კულტურის მინისტრმა საზოგადოებრივი პროტესტის შემდეგ მიიღო. მანამდე კი იქ მუშაობის ნებართვა გასცა. უფრო ადრე სამინისტრო საყდრის ყარჩაღიანის უბნის კულტურულ ღირებულებას ეჭქვეშ არ აყენებდა. სამინისტროს არათანმიმდევრულობას დღეს საზოგადოება ასე პასუხობს: საპროტესტო ბანაკი და სადღეღამისო მორიგეობა. თბილისია, ვაკის პარკი, კარვები აქაც გაშლილია. გარემოს დასაცავად აქ სამი თვის წინ დაბანაკდნენ.